Socialuri სამართლიანობის ცენტრმა და CRRC-ს საქართველოს ევროკავშირის მხარდაჭერით კვლევის შედეგები წარადგინეს, რომელიც ფარული თვალთვალის მექანიზმების სასამართლო ზედამხედველობასა და სოციალურ მედიაში მთავრობის მხარდაჭერით გავრცელებულ ანტიდასალურ რიტორიკას ეხება. კვლევის ფარგლებში ორგანიზაციებმა შემდეგი მიგნებები გამოკვეთეს: უსაფრთხოების სამსახურზე მაღალი პოლიტიკური ზეგავლენა, უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების რისკების არსებობა, სასამართლო ზედამხედველობის არაეფექტურობა და მთავრობის მიერ წარმოებული დეზინფორმაციული კამპანია. გარდა ამისა, კვლევის ერთ-ერთ მიგნებად სამოქალაქო საზოგადოებისა და დასავლეთის მიზან მიმართული დისკრედიტაციას გამოვლინდა. საკვლევი პერიოდი კი ძირითადად 2023 წელს მოიცავს. Კვლევის მიზანი იყო სიღრმისეულად გაგვიანალიზებინა არა მხოლოდ ინსტიტუციურად რა პრობლემები არის და ის რომ სუსი არის პოლიტიზირებული ინსტიტუცია, არამედ ისიც პრაქტიკაში კანონმდებლობის დონეზე რამდენად არსებობს საკმარისი გარანტიები, რომ უსაფრთხოების სამსახურების მიერ ფარული თვალთვალის ღონისძიების განხორციელების დროს სასამართლო კონტროლი იყოს ეფექტიანი. კვლევამ აჩვენა ის, რომ არსებითად კანონმდებლობის დონეზეც სტრუქტურული პრობლემები გვაქვს და დღევანდელი მოწყობა პრინციპში შეუძლებელს ხდის ეფექტიან კონტროლს. საუბარია ხელისუფლების ლიდერების მხრიდან წამოსულ მესიჯებზე, რომელიც შემდეგ ძალიან აქტიურად ვრცელდებოდა Facebook-ში. არასამთავრობო ორგანიზაციები, ოპოზიცია და ეს ორი ძალიან მჭიდროდ გადაბმული იყო მათ ნარატივებში და მათი დამფინანსებლები როგორ ცდილობენ და განზრახული აქვთ ხელისუფლების ძალით გადატრიალება, დესტაბილიზაცია. I'm really glad. ძალიან მიხარია, რომ როგორც ევროკავშირი ჩვენ მხარს უჭერთ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან რეფორმას, საქართველოსთვის აუცილებელ რეფორმას, უსაფრთხოების სექტორის სამოქალაქო ზედამხედველობას. ეს არის ფაქტობრივად ერთ-ერთი ცხრა ნაბიჯიდან, რომელიც საქართველოს გადაეცა კანდიდატის სტატუსთან ერთად. უსაფრთხოების სექტორის რეფორმა გრძელვადიანი პროცესია, რომელიც მოითხოვს ყველა თანამშრომლობას, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ეხება უსაფრთხოების ძალების საპარლამენტო ზედამხედველობას, სასამართლო ზედამხედველობას. სამწუხაროდ საქართველოს შემთხვევაში ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი.